Kakhagugava Thailavshi Demokratiuli Chartulobis Centrshi rayonuli organizatsiis tsarmomadgenebsa da aktivistebs shekhta. Isobris momovalni saprezidento archevnebis da zinasarchuno kampaniis shesakheb ganikhiles partiis initsiativebi kartuli mitsebis qidva, gaqidva da seksualuri umtsiresobebis shekrebis agrzalva. Tavisphali sakartvelos saprezidento kandidats ofitsialurat ivlisis shuaritsqebshi da asakhelebs. საპრეზიდენტო არჩევნებისთვის და ბუნებრივია ჩვენ ვახორციელებთ ჩვენი რეგიონული და რაიონული ორგანიზაციების ინვენტარიზაციას საქართველოს მთელი მასშტაბით. ივლისის შუარიცხვებში პარტია სავარაუდოდ გამოაცხადებს თავის საპრეზიდენტო კანდიდატს. იმავდროულად პარტია აწარმოებს მიმდინარე კამპანიას. ოპოზიციური პარტია მთავრობას, დღევანდელ მთავრობას არ აყავს და ჩვენ ვაპირებთ, რომ ვიყოთ ერთადერთი ძლიერი ოპოზიციური პარტია წინა საარჩევნო მარათონში.